ემეგობრე პოლიციას ასეთი კამპანია, სადაც შემოერთვა რუსთაველები, მოზარდები ამ კამპანიას. წარმოდგენილი არის სხვადასხვა დანაყოფის სპეცტექნიკა, აღჭურვილობა, ხდება ამის გაცნობა მოზარდებისთვის და არა მარტო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ცნობიერების ამაღლების მიზნით და არა მარტო. მსგავს ტიპის ღონისძიებები ნამდვილად მნიშვნელოვანია ქვეყნის მასშტაბით ჩატარდეს, რადგან ჩვენს მოსახლეობას, ახალგაზრდებს, მოზარდებს მიეცეთ შესაძლებლობა იმ გაცნობითი ხასიათის კამპანიას გაეცნო, რომელიც დღეს არის წარმოდგენილი. ფინანსთა სამინისტრომ დაიწყო კამპანია, ეს არის მესამე ღონისძიება ემეგობრე პოლიციას, რომლის მთავარ მიზანს წარმოადგენს მოსახლეობის ცნობიერების სამაღლება საპოლიციო საქმიანობის შესახებ, მიმოქმედების შესახებაც ჩვენს მოქალაქეებს ახსნა, როგორ დაიწყო პოლიცია, როცა მისგანის საჭიროება იქნება. ჩვენ ვხვდებით ბავშვებს, ასევე შევდივართ სკოლებში, სადაც მათთვის როგორც აღზავ მოძრაობის წესი, ასევე პოლიციის უფლებამოსილებებს. ფიქრობთ, არის ძალიან საინტერესო კამპანია, ხედავთ, რომ ძალიან დიდია ჩართულობა და დაინტერესება განსაკუთრებით ბავშვების მხრიდან, რაც გარწმუნებულია, რომ მისასალმებელია და რა თქმა უნდა გაგრძელდება სხვა დიდ ქალაქებში და მოიცავს თითქმის მთელ საქართველოს. როგორც მოგეხსენებათ, უკვე მესამე ქალაქია. ესევე პირველი. დაწიე კამპანია ემეგობრე პოლიციას. აღნიშნული კამპანია ითვალისწინებს როგორც მოქალაქეების ცნობიერების ამაღლებას, ასევე დაცნობას იმ საქმიანობის, სადაც წარმოდგენილია სპეცტექნიკა და ლიანის შემადგენლობა, თუ რა ყოველდღიურ საპასუხისმგებლო საქმიანობას ეწევიან შინაგან საქმე და სამინისტროს თითოეული სტრუქტურული დანაყოფი. და პარალელურად, რა თქმა უნდა, ცნობიერების ამაღლება მარცხის რიგისა და სამოქალაქო უსაფრთხოების კუთხით, რა არის გასაკეთებელი, რომ ამ ყველაფერში მოქალაქეები უფრო ადვილად გაერთიანდნენ და გაეცნონ ამ ყველაფერს.